მეხუთე კლასი იყო, ჩემი გოგონა ახლა მეორე კურსია. სკოლა არ ფუნქციონირებს არც 6 წელი. ყავს ბავშვები, გვიწევს დიდ გზაზე სიარული ინტეხის რაიონში გავდივართ. ყავს ბავში პირადად მე ავატყოფი, გულის მანკი ხერხემლის გამრუდება, საოპერაციო და ძალიან გვიჭირს გზებზე სიარული ფეხით, უმეტეს და პირველი კლასი მთლიანად ზურგით ვატარებდით ბავშვს და ეხლა ცუდამინდებში ზამთარში ძირითადად გვიცდება სკოლა. და კარგი იქნება თუ მოგხედავენ. ჩვენი მოთხოვნაა თუ საშუალო სკოლა არ გაიხსნება და არ იქნება დაწყებითები მაინც გაიხსნას და საშუალება გქონდეს ამ პატარა ბავშვებს ისწავლონ სოფელში და ამ ეტაპზე რამდენი ბავშვი ცხოვრობს სოფელში? ამ ეტაპზე რავი არიან ბავშვები? 7-8 ბავშვი არიან. მე რამდენი კლასელები დაახლოებით? სხვადასხვა კლასებში ხომ არა დაწყებითები, ძირითადად დაწყებითების ბავშვები არიან. მე თვითონ ეს სკოლა დავამთავრე, ახ სწავლობდი 9 კლასი ახ დავამთავრე, შემდეგ გადავედი ინტექს რაიონში, რადგან ამ მაშინ არ იყო არც 11-11, მაგრამ ჩემი წასვლის შემდეგ საერთოდ გაუქმდა ეს სკოლა. ამ გამოქვევამ გამოიწვია ის, რომ ბავშვები ჯერ ლენტეხში დადიოდნენ, ასევე ხელეთში დაწანაში, მაგრამ შემდეგ უკვე როცა ახალი ბავშვები მოდიან, ეცოდებათ ჩუბლებს ამ ხელაგზაზე ბავშვების წაყვანა და მიყავს ზოგს ხალახში, მიყავს ზოგი ლენტეხში გადადის საცხოვრებლად. ფაქტიურად ისე ხდება, რომ სკოლის გაუქმებამ იწვევს სოფლის დაცარიელებას ნელ-ნელა და ძალიან ცუდია და ძალიან კარგი იქნება თუ არა მარტო დაწყებითები ბაგაბაგიც გაიხსნება აქ. ეს ხელ შეუწყობს სოფელს როგორც პატარების დაბრუნებას, ოჯახების დაბრუნებას და მგონი ძალიან უკეთესი იქნება ყველი. ჩემ დროს 80 ბავშვი იყო სულ მთელი 9 კლასი. როდესაც გაუქმდა ჯერ ძირითადი სკოლა მხოლოდ დაწყებითი დარჩა, ბავშვები შემცირდნენ, რა თქმა უნდა. ის ბავშვები გადავიდნენ ნელა და შემდეგ უკვე შემცირდა მოსახლეობა. ჩემი მოთხოვნა და ასევე სოფლის მოთხოვნა და თხოვნა იქნება უფრო რომ გაიხსნას დაწყებითი სკოლა და კიდევ უკეთესი თუ იქნება თუ მიემატება მას ბაგაბაგიც. გაუქმდა სკოლა და მის მერე არ შეუხედავს ვინმე და არ ვკითხავს გინდათ, არ გინდათ. რატო გაუქმდა სკოლა? რატო გაუქმდა და კონდიგენტის უქონლობას დააბრალეს და ფაქტურად კონდიგენტის იყო, მასალებელიც იყო, მოსავლეც იყო და პრეტენზია წარმოიშვა კონდიგენტის უქონლობას შეამცირეს და გაუქმდა. უკვე რამდენი წელია? უკვე 6 წელია, რაც სკოლას არ უფუნქციონირა და არ არის. ბავშვები ცხოვრობენ და ახალგაზრდა ოჯახებიც არიან და სოფელი სოფელს გავს და სოფელი სოფელია, მაგრამ თუ იქნება მონდომება მთავრობის მხრიდან ყველაფერნაირად სკოლა უნდა დაიწყოს ფუნქციონირება. კილომეტნახვარში წანაში და 2 კილომეტნახვარში ლენტეხში. სოფელი ესემაში ამ ეტაპზე თავისუფლად შეეძება თუნდაც ორი მოსწავლეს რო იქნება გაიხსნას დაწყებითი კლასი. სამ ბავშვზე თავისუფლად შეიძლება გაიხსნას დაწყებითი კლასი. მით უმეტეს კლას კომპლექტი ერთი ბავშვის რო იყოს პირველ კლასში, ერთი იყოს მეორეში, ორ ბავშვს შეიძლება უკვე კლას კომპლექტი გაიხსნას.